Schwit Ian Vars Martmadi de Belli, Erishopis Tresasaus, Sachnischnaus, Mokmet Eglesie, Schichtim Sahure Bad Arde Baromblistas, Rulebis, Schemte Christes Macharoblebi, Kuchepsi, Alilos Galubit, Quekanierebas, Ieso Christes, Gang Azebis, Saidumlos, Ganghorzielebas am Snoben, Schobis Tresasaulis, Nischnalobazet, Risambebis, Gadam Rebchgubtan, Mama Michael Maisaubra. Christes Schobok, Olazem Tavari Tresasaulia. Tormet udidest dressasauta shoris, romelis ekotnis mazhorsa da qulatsvida ftishobel dedas. Tsmina mamotagan martebit, khristeshobis dressasauli, imit aris gamorcheuli, rom ghmerti rogorc adamiani ise daibada. Ეს იყო ყველაზე მოულოდნელი და განსაცვიფრებელი მთელი ხილული სამყაროსათვის და უხილავი სამყაროს ანგელოს და გონებისთვისაც მიუწვდომელი და თუ კი ღმერთმა ხორცი შეისხა და როგორც ადამიანი იშვა ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისაგან ამის შემდეგ უკვე რაც მერე მოხდა მისი ჯვარცმა მისი თავგანწირვა და უშუალოდ ადამიანის ცოდვების გამოსყიდვა ჯვარზე და სისხლის დათხევა და სიკვდილი ხორციელი ბუნებით და დიდებით აღდგომა მესამე დღეს უკვე აღარ იყო განსაკუთრებული იმის შემდეგ როცა ის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წიაღიდან იშვა უმამაკაცოდ სულიწმიდის მადლით და ჩასახვით. აქედან გამომდინარე ეს დღესასწაული საწინდარია ყველა დანარჩენი დღესასწაულებისა და თავია და პირველი დღესასწაულია თავისი მნიშვნელობით. ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრის მღვდელმსახური ორი უდიდესი დღესასწაულის შობისა და აღდგომის მსგავსებაზე საუბრობს. ძალიან ტიპიკური მსახურები ძალიან დიდი მსგავსება აქვს აღდგომის მსახურებასთან, ბევრი რამით გავს აღდგომის დღესასწაულს, თუმდაც იმით რომ ორი კვირა წინ უსწრებს მას მართალმომართა კვირიაკი და წმინდამომართა კვირიაკი, ასევე შემდგომ ქრისტეშობის მომდენო კვირა კიდე არის გამორჩეული კვირა, რომელშიც იხსენიება დავით მეფსალმონე, იაკობი ხორციელი ძმა და იოსებ დამწინდველი, რომელიც ითვლებოდა მეურვეთ დაწინდული იყო ყოვლადწმიდა ღვთისმშობელ დედაზე და ამ ფაქტორებითაც ის მსგავსია აღდგომის დღესასწაულისა. დიდი სიყვარული თულოცა მთელ საქართველოს, ქართველ ხალხს, ჩვენს წმიდა ეკლესიას და ინებოს ღმერთმა, რომ ქრისტეშობის დღესასწაული და ახალი წელი ჩვენი ქვეყნისთვის ყოფილი იყოს წინსვლის, ბედნიერების და სულიერ გზაზე ერთობით სვლის წელი. ქუთაისის ქუჩებში შობის მომლოცველები უკვე გამოჩნდნენ. ანსამბლი ადილას ხელმძღვანელი მაიძერ გაზდელიანი 25-წლიან ტრადიციაზე საუბრობს. დღეს თენდება ქრისტიანების მართლმადიდებლების ყველაზე დიდი დღესასწაული, შობის დღესასწაული და ჩვენ ჯერ კიდევ მაშინ დავიწყეთ აი ამ დღის მილოცვა მოსახლეობაზე, ჩვენ ქუთაისელებზე, როდესაც ჯერ კიდე არავინ არ აგეთებდა ამას ყველაფერს და აღვადგინეთ ეს დაახლოებით 25 წლის წინ. მაშინ ჩვენ ვიყავით ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის მომღერლები. რამოდენიმე მომღერალმა გადაწყვიტეს, გაუბედეთ და დავიწყეთ ყოველ წელიწადს აი ასე ცენტრში ქუთაისში მოსახლეობასაც, დაწესებულებებსაც, ეკლესიასაც შევდივართ და ბოლოს უკვე ბაგრატის ტაძარზე ავდივართ და იქ ვკალობ. როგორია მართლმადიდებელთა ოჯახური ტრადიციები შობის დღეს? დღისამბების გადამღებმა ჯგუფმა ადგილობრივების აზრი მოისმინა. მორწმუნე ადამიანი ვარ და მჯერა ყველანაირად და არის ჩვეულებრივად, რაც ათა პაპიდან არსებობს ამ წმენით და ამ ტრადიციების მატარებელი. არაფერი განსაკუთრებული რაც არის ძველებისგან გადმოტანილი ტრადიცია, ზუსტად ის. აი რა ტრადიცია და ღვეზელების ტრადიცია თუ კი ბატონო ღვეზელები, კალანდობა ღორის დაკლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესეთი ტრადიციული ჩვეულებრივი განსხვავებული არაფერი ყველას ულოცავ დამდეგშობას, უფალი ფარავდეთ, ღვთისმშობელი ფარავდეთ ჩვენ ქვეყანას. კი რა ვარა. ღვეზელების ვაკეთებ, კორკოტეც,
ხორას ხორცს ხარჩავდა. ელოცავთ კარგად იყავით თქვენც ბრავალ დეისტარეთ შობა ახალზელი. ჩვენ უნდა მოვამზადო ყველაფერი და შევხვდე შობა ახალ წელს. ხორის ხორცი უნდა მოვხარშოთ აუცილებლად. ხვეზელი უნდა გავაკეთოთ, ქათამი ბაჟეში და რაც გვექნება ყველაფერი კარგი. გალობლები უნდა მოვიდეს და თქვენც გილოცავთ და სულ კარგად იყავით. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორეს ლოცვა კურთხევით ბოლო რამოდენიმე წელია მართლმადიდებლები 6 იანვარს 12 საათზე შობის დღესასწაულს ერთმანეთს სარკმელთან ანთებური სანთლითა და ალილოს გალობით ულოცავენ.